მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფას ტელემაყურებლებო, ქართველ ამერიკელი ვირტუოზი პიანისტი, კომპოზიტორი, მუსიკალური ხელოვნების დოქტორი, რომელიც ამჟამად ცხოვრობს და მოღვაწეობს ვენაში და იმყოფება პრინცესა ლიხტენშტაინის პატრონაჟის ქვეშ. გიორგი ლაცო, იგივე გიორგი ლაცაბიძე დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში. ძალიან გვიხარია, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ და რომ სამშობლოში ხართ პირველ რიგში. აგეთ მიხარია, გამარჯობა. ესე იგი, 3 წლიდან გამოვლენილი ინტერესი ფორტეპიანოსადმი. 6 წლის ასაკში დაწერილი უკვე მინიატურული კომპოზიციები. 10 წლის ასაკიდან უკვე გამარჯვებები. ამ ყველაფერს მოყვა 90-იანი წლების მეორე ნახევრიდან უკვე აღიარებები და დღეს უკვე ვენის მუსიკალური და დრამატული ხელოვნების კონსერვატორიის დოქტორი, პროფესორი, კონცერტპიანისტი და კომპოზიტორი. განვლილი, რთული და საინტერესო გზა, ასე რომ ვთქვათ, და თქვენი ეს გზა არ დაწყებულა თავიდანვე ევროპით. საინტერესო, როგორ დაადეკით ამ გზას თავად რომ მოყვე? როგორ შეგიძლიათ? ძალიან გრძელი გზა იყო, მაგრამ აი მოკლედ რომ ანუ იცით, აი ესე თქვენ ძალიან კომპაქტურად გამოგივიდა და კარგათაც არის ესე მოქცეული. Ну, ამაში ყველაფერში, რა თქმა უნდა, მადლობა მინდა უთხრა დედას და მამას, იმიტომ რომ მე პატარაობის დროს ეს გამოვლინდა და მიაქციეს მათ ყურადღება და სტორიგზით წარმართეს ჩემი ცხოვრება, მაგრამ ძნელია, იცით, ეს ცხოვრება, ეს გზა საერთოდ, იმიტომ რომ მოიხსენებათ ხელოვანს, მეტ-ნაკლებ მუსიკოს, რამდენი ნიჭი ჭირდება პირველ რიგში და მეორე სეთი რამდენი შრომა არის აქ საჭირო, რომ რაღაცას მიაღწია. Ну, მე როგორც თქვენ სწორედ აღნიშნეთ, так ვიყავი მანამდე, მე 3-4 წლის პატარას მინიატურებს წერდი, მე უკვე სკოლაში, მე 10 წლში, მე კონსერვატორიაში, აქ დავამთავრე კონსერვატორია, მე ძალიან კარგ პროფესორთან რუსიდან ხოჯავას. ხოჯავას, დიახ. მე პირადად ვთვლი, რომ ძალიან ცოტანი არიან ესეთი პროფესიონალი ხალხი საერთოდ საქართველოში. და მე უკვე სტიპენდია მომწეს და მე წავედი გერმანიაში, იქ მე გავაგზავნე ჩემი მოღვაწეობა, მე ავსტრიაში, ავსტრია ზალცბურგში ვისწავლე მოცარტეომში, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის ასამაღლებლად ვიყავი იქ. ამ დროს მე სტიპენდიები მქონდა, რაღაც ფონდებით მაფინანსებდნენ და მე წავედი, ესე იგი, ჩემი დოქტორატურა გავაკეთე ამერიკაში, რომელიც თქვენ ახსენეთ, ლოს-ანჟელესში, ეს არის University of Southern California, სადაც მე მომანდომე ფაქტორთ 6 წელი იქ ჩემი დოქტორატურის დაცვას და იმის მერე ასე თქვენ ახსენეთ, ჩამოვედი ვენაში, მომიწვიეს და კონსერვატორიაში ვასწავლე. არ გაგიჭირდათ თავიდან? არანაირად, ეს კითხვა მე უკვე ძალიან ბევრი მე მომისმენია, არანაირად არ გამიჭირდა, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ საერთოდ ხელოვანი, მუსიკოსი, რომელსაც და არა მარტო მუსიკოსი, რომელსაც აქვს ჭალებში ამბიციური გზა აღებული იმისკენ, რომ მიაღწიოს წარმატებას, ის ადაპტირებას უნდა შეეჩვიოს. ეს იქნება ეს ქვეყანა, ეს იქნება სხვა ქვეყანა, რომელი ქვეყანაც არ უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ძნელია, რა თქმა უნდა, ვერ ხედავ შენ საყვარელ ხალხს, ვერ ხედავ შენ ნათესავებს, მეგობრებს, მაგრამ იჩენ მეგობრებს, იჩენ ახალ ხალხს, ახალნაცნეობას და მადლიერი ვარ ამისთვის, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი კარგი ხალხი შემხვდა ჩემ გზაზე. და ეს გარკვეულწილად წარმატება მოიცა. და მითუმეტეს, რომ იქ ბევრად დაფასებულია ეს სფერო და უფრო მეტი საშუალება აქვს, რომ თავი გამოიყენოს. ნუ, ეს რა, მეგონი საქართველოში დაფასებული არის ხელოვნება, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ ძალიან ნაკლი არის კარგი ხალხი, ჯერ ეს ერთი პროფესიონალური ხალხის და მეორე ის, რომ არიან პროფესიონალები ჩამოდიან, არსებობენ აქაც, მაგრამ აქ ცოტა სხვა პრობლემები არის და ჭარბობს. იქ თქვენ კარგად იცით. არა მარტო ეკონომიკური. Ну, პრინციპში თავარი ალბათ ის არის, რომ ბაზარი არ არის დიახ, და აქ იცით რა არის? Ну, მოკლედ, ეს ცოტა სხვა თემა არის. აქ თემაზე ჩვენ გაგვიძლდება ლაპარაკი, მაგრამ საერთოდ ავსტრია, ეს და ვენა, ეს იცით, ეს არის მუსიკალური ცენტრი, სადაც მინიმუმ 5-6 კონცერტი ძალიან მაღალი დონის გაქვთ ყოველ დღე. თქვენ უკვე არის რომელ კონცერტზე წახვიდეთ. ეს არის უმაღლესი დონის შემსრულებლები და ეს იმდენად არის იქ და ეს ფაქტიურად მუსიკით ხალხი ცხოვრობს, რომ იქ უკვე ეს კრიტერიუმი, ასე ვთქვათ, არის უმაღლეს დონეზე, ხო? რომ იქ არის უმაღლესი დონის შესრულება. ისე რომ დასრა დაფასება ლოგიკურია, რომ იქნება. დღეს მსოფლიოში ცნობილი ხართ როგორც გიორგი ლაცო. რატომ? იმიტომ რომ ეს იმპრესარიოს მოთხოვნა იყო ერთგვარი პირობა იყო ესეთი, თუ უცხოელებს გაუადვილეთ. გვარის შემოკლება. არ ვიცი როგორ თქვა, მე შეუმსუბუქე უცხოელებს, რომ ეს გვარი წარმოეთქვა, თუ ალბათ მაინც უფრო ცოტა ჰორიზონტზე გავიხედეთ და რა ციცი ხელოვნები ხანდახან იცვლიან გვარს ამას არაფერს. კი, ახლა ფსევდონიმს იღებენ ეს. მე მახსოვს, мама გარდაცვლილი ვიყავს, мама მე ეს რო გაიგო, მაშინ ცოტა შეწუხდა და ნუ მე აუხსენ იმას, რომ ეს ესე იყო საჭირო, მაგრამ საერთოდ ეს ხდება ხოლმე, როცა ის კი არა, მე ცოტა მიახლოებული არის მაინც ჩემ ორიგინალურ გვართან, ზოგიერთ საერთოდ ის ფუნდამენტურად გვარს. მაგრამ
ეს ხო ალბათ მაგმიზნით იყო რომ რამოდენიმე რჩევის შემდეგ ჩემ მენეჯერებთან მე გადაწყვიტე რომ ესე მექნა ისე. აბსოლუტურად გასაგებია ის რომ ყველა ნიჭიერი მუსიკოსი იქნება ეს თუ ხელოვნების სხვა სფეროს წარმომადგენელი ყველა და პრინციპში ლოგიკურიც არის რომ ისრაფის ევროპული ქვეყნებისკენ. გასაგები მიზეზების გამო. სამომავლო გეგმებში თუ შედის რომ სამშობლოს დაუბრუნდეთ. იცით რა არის სამშობლოსთან მეკავშირი მექნება ყოველთვის, სამშობლოსთვის მე გავაკეთებ ძალიან ბევრ კარგს, მაგ ძალიან კარგი პროექტები უკვე ჩემს თავში ტრიალებს და ყოველ შემთხვევაში ეს არის ესეთი რეალური ჩემი მიზანი, რომ მე ამას მივახციო. და ამის შესაძლებლობა ალბათ მექნება, ღმერთს შევევედრები ამისთვის. პირველ რიგში მე მინდა ნიჭიერი პატარა ბავშვებისთვის გავაკეთო რამოდენიმე პროექტი, რაც ფიქრობ, რომ ძალიან პრაგმატული იქნება. აი, ამის შესახებ მინდა დამეკითხა, რადგანაც ახსენეთ, იქნებ გაგვემხილოთ, ანუ რა გეგმები გაქვთ? ჯერჯერობით ვერა. ვერა, კარგი. იმიტომ რომ ეს მე არის ის ერთად არ მიყვარს ლაპარაკი თავიდან წინასწარ, იმიტომ კი არ რაღაც, უბრალოდ მე მინდა რომ გეგმა მაინც არსებობს. მაგრამ გაწმუნეთ და პირობას გაძლევთ, რომ თქვენ გაიგებთ ამ შეს. კარგი, მაშინ მოგ ყავით საკომპოზიციო ასე ვთქვათ მოღვაწეობის შესახებაც თქვენმა მუსიკამ კინოფილმებისთვის საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწია. საერთაშორისო აღიარება მოიპოვა. ერთ-ერთმა ფილმმა ეს იტალიაში იყო, მემფესზე, სადაც მიიღო ნომინაციაში, მუსიკის ნომინაციაში პრიზი. ამ ძალიან ბედნიერი ვიყავი. ეს იყო ისეთი ძალიან ისეთი მოკლემეტრაჟიანი ფილმი. ეს არისო ძალიან დიდი ხანგრძლივობის ფილმი, სადაც 25 წუთი გრძელდებოდა, მაგრამ ძალიან კარგად გაკეთებული. Ну, а ეს გაიგზავნა და მე დიახ, მაქვს ურთიერთობა რეჟისორებთან, ეს ლოს-ანჯელესში მე მქონდა Warner Brothers-თან ძალიან კარგი ურთიერთობა, იქ მე კონტაქტები მქონდა რამოდენიმე და გავაკეთე რამოდენიმე ფილმი, სადაც ჩემი მუსიკა იყო ფონად. და გარდა კინოფილმებისა, რომელმა ჟანრმა მოგიტანათ ესეთი აღიარება? იცით რა არის, მე საერთოდ მიყვარს დოკუმენტურ ფილმებზეც გაკეთება. მე საერთოდ მუშაობ ელექტრომიდი სეკვენსებით, სადაც ხდება ეს ჩაულებრი როიალზე არ ხდება, ხო, ამის გაკეთება. ანუ ექსპერიმენტები გიყვართ. საერთოდ როცა ფილმზე მუშაობ, იცით, იქ ჭირდება თუ სხვა სისტემა, ხო, და ეს აუცილებლად საჭიროა, რომ კარგი ხარისხი სისტემა იყოს. მე საქართველოში ალბათ არის ესეთი სტუდიოები, მაგრამ მე მქონდა ესეთი ლოს-ანჯელესში ესეთი ბედნიერება და მაშინ ვაკეთებდი ამას. საქართველოში კონცერტს არ გეგმავთ? რა თქმა უნდა, გეგმავ. უბრალოდ ახლა ეს სპონტანურად ჩამოვედი კიდე ერთი კვირით, იმიტომ რომ სხვა რაღაცა პროექტი, მაგრამ საერთოდ აუცილებლად კი. როდის? იცით, ამასაც ნამდვილად შეგატყობინებთ, ალბათ ეს არ გვეუბნება კონკრეტულად. ხო, იცით, ეს კარგი თვისება არის, იმიტომ რომ ძირითადად წინასწარ ამბობენ და შემდეგ რაღაცა მიზეზების გამო შეიძლება არ მოხერხდეს და წინასწარ საუბარს ჯობს, რომ უკვე დაგეგმილი და აი თარიღი რომ დათქმული იქნება, მერე კვეთყვის. ნუ პრინციპში ვიცით, რომ ამჟამად ჩამოსული ხართ ტექნიკური საკითხების მოსაკვარებლად უფრო მეტად, თუმცა ისე ნამდვილად ვერ გაგიშვებთ ჩვენი სტუდიიდან, რომ არ შემოგთავაზებთ თქვენს მედაკლუბს. სანამ შოუ კონცერტს შესთავაზებს ქართულ მსმენელს, მანამდე ჩვენ დილის ეთერიდან შეუძლია მაყურებელს რომ არაჩვეულებრივი პრაგმატით მაშინ ხომ თუ რა თქვენ ალბათ ხოთ და დიდი სიამოვნებით მოგისმენთ. Thank you.
Арти, арадрос ар მოგбезрდება მსგავს კომპოზიციის მოსმენა და უღრმესი მადლობა რომ მართლა არ მარაჩოლებრივი ესე იგი ჰანგებით ესე გემშვიდობებით ნამდვილად დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მე იმეც ვიტოვებ რომ კიდევ ერთხელ და არაერთხელ შევხვდებით ამ სტუდიაში უკვე ქართულ პროექტებზე და რაღაც თქვენს გეგმებზე სასაუბროთ დამემშვიდობოთ გიორგი ლაცაძეს იგივე გიორგი ლაცაძეს დიდი მადლობა წარმატებები